მინისტრი ანგელა მერკელი უკრაინაში მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე ნატოს სამხედრო ძალების საბრძოლო მზადყოფნის გაძლიერების ინიციატივით გამოდის. გერმანიის კანცლერი სთავაზობს ქვეყნებს მოახდინონ ერთობლივი სამხედრო მანევრები და განავითარონ სამხედრო ინფრასტრუქტურა. ამასთან, როგორც გერმანიის კანცლერმა ლატვიაში ოფიციალური ვიზიტისას განაცხადა, რუსეთის წინააღმდეგ სანქციები უნდა განკაცრდეს. მისი თქმით, წინააღმდეგ შემთხვევაში სიტუაცია შეიძლება კიდევ უფრო დაიძაბოს. ფიქრობ, აუცილებელია რუსეთის წინააღმდეგ სანქციების გამკაცრება. ვიცი, რომ ამით ლატვია დაზარალდება, ზარალდება გერმანიაც, მაგრამ უმოქმედობა უარეს შედეგს მოიტანს. ეს ნაბიჯი აუცილებლად გადასადგმელია.